სანამ თბილისის და საქართველოს სხვა ქალაქებში, ქუჩებში თაობებით ვართ გამოსულები და რეჟიმის უწევთ წინააღმდეგობას. სანამ ჩვენ საქართველოს მოქალაქეები ჩვენი სახელმწიფოს გადარჩენისთვის ვიბრძვით, რეგიონში ისეთი ცვლილებებია 10-15 წლის წინ კი არა, 10-15 წლის წინათ ძნელი პროგნოზირებადი იქნებოდა. სანამ ჩვენ შვილებთან ერთად ვიბრძვით საქართველოს ევროატლანტიკურ გზაზე დასაბრუნებლად, სომხეთში თავისი შვილებისთვის იწყებენ ამ გზაზე სიარულს. ამ კვირაში ვაშინგტონში ერევანსა და ვაშინგტონს შორის სტრატეგიული ხელშეკრულება გაფორმდა. ბაიდენის ადმინისტრაციის ბოლო ნაბიჯები და გადაწყვეტილებები საგარეო პოლიტიკაში ერთგვარი ანდერძია ტრამპის ადმინისტრაციისთვის, რაც თავის მხრივ ბაიდენმა სწორედ ტრამპისგან მიიღო ანდერძად 4 წლის წინ. რამდენად განსხვავებულიც არ უნდა იყოს რესპუბლიკელების და დემოკრატების რიტორიკა, რამდენად განსხვავებულიც არ უნდა იყოს რესპუბლიკელების და დემოკრატების რეალური პოლიტიკის წარმოების მეთოდები, რამდენად არაპროგნოზირებადიც არ უნდა იყოს ტრამპი, შეერთებული შტატების ინტერესები და სტრატეგია უცვლელია. და თუ ვინმე მაინც ეჭვის თვალით უყურებს ბაიდენის და ტრამპის ქმედებების უწყοτობას, მაშინ კიდევ უფრო დეტალურად განვიხილოთ. Рядом с Арменией находится Иран. Სომხეთთან ახლოს ირანია. თეირანსა და ერევანს შორის ძალიან თამხვედრი საკითხების მიუხედავად. ღირს გავიხსენოთ, რომ რუსეთმა და ირანმა ხელი მოაწერეს სტრატეგიულ თანამშრომლობას. თვითონ დოკუმენტის სახელიც კი გვახსენებს, რა მოყვა მსგავს შეთანხმებას რუსეთსა და ჩრდილოეთ კორეას შორის. შედეგად ჩრდილო კორეელი ჯარისკაცები რუსეთის ფედერაციის კურსკის ოლქში ამაგრებენ რუსულ თავდაცვას. ჩრდილო კორეული სამხედრო ტექნიკა კი მიეწოდება მოსკოვს, უკრაინის წინააღმდეგ ომში დასახმარებლად. ასე რომ სტრატეგიული შეთანხმება ირანთან ეს აშკარა გამოწვევაა რუსეთის მხრიდან ამერიკის მიმართ. მით უფრო თუ გავიხსენებთ, რომ სწორედ ირანია წინააღმდეგობის მთავარი რგოლი ისრაელთან მიმართებაში. აქ შემოდის ამერიკის არჩეული პრეზიდენტის დონალდ ტრამპის ინტერესები. ასე რომ ირანთან ახლოს თუ იქნება ქვეყანა, რომელიც ხელს აწევს სტრატეგიულ პარტნიორობას შეერთებულ შტატებთან, გასაგებია რამდენად მნიშვნელოვანია ეს ვაშინგტონისთვის შექმნილ სიტუაციაში. О стратегическом партнерстве с Соединенными Штатами. Secretary Blinken informed Mr. Arat Mirzoyan. შეთანხმება თავის მხრივ უპრეცედენტოა. მით უფრო იმის გათვალისწინებით, რომ სომხეთი ევრაზიული ეკონომიკური კავშირის წევრია, ხოლო კუხოში კოლექტიური უსაფრთხოების ხელშეკრულების ორგანიზაციაში წევრობა კი შეაჩერა, თუმცა წევრად მაინც რჩება. ამ ფონზე შესაძლოა ვინმეს უცნაურად მოეჩვენოს პირველ რიგში ვაშინგტონის ინტერესი სომხეთის მიმართ, თუმცა როგორც კი რეგიონულ ჭრილში შევხედავთ საკითხს, ყველაფერი დაალაგდება. სტრატეგიული პარტნიორობა შეერთებული შტატების და სომხეთის და პარალელურ რეჟიმში სომხეთის განაცხადი, რომ მას ევროკავშირში გაწევრიანება უნდა და საერთოდ ამ პროცესის დაწყება უნდა, ეს პირდაპირი ნიშანია იმის, რომ ზოგადად დასავლეთი ვაშინგტონი და ბრიუსელი რეგიონის მიტოვებას არ აპირებენ. იქ თუ საქართველოს ჯერჯერობით არის თამაშგარე მდგომარეობაში, როგორც სტრატეგიული პარტნიორი შეერთებული შტატების, ასე ვთქვათ, რესურსების გატანის ნაცვლად რეგიონიდან შეერთებულმა შტატებმა და ევროკავშირმა გადაწყვიტა, რომ იპოვოს ახალი პარტნიორი და შემდეგ უკვე დაელოდოს სიტუაციას ძველ პარტნიორთან მიმართებაში. დასავლეთი ქართველი ხალხის პროტესტის დახმარების და ივანიშვილის რეჟიმზე ზეწოლის გაძლიერების პარალელურად ცხადია საკუთარი სათადარიგო გეგმის შემუშავებას იწყებს. ყოველთვის გასაგებია, რომ სომხეთს იმ მიღწევებამდე, რაც საქართველოს ჰქონდა ამერიკასთან თუ ევროკავშირთან შორი გზა აქვს გასავლელი. საქართველოს 10 წლეულები და მილიარდობით დასავლური ინვესტიცია დასჭირდა, რომ რეგიონში დასავლეთისთვის დასაყრდენი ყოფილიყო. საქართველოს ლიდერობა ორ რაღაცაზე იყო დამყარებული სინამდვილეში. საქართველოს როგორც აღნიშნეთ, არც ბუნებრივი რესურსები აქვს განსაკუთრებული, არც ნავთობი და გაზი. ორი რამე რაც იყო, ეს იყო დემოკრატია, უპირატესობა დემოკრატიაში და შეიძლება საქართველოს არ იყო, რა ვიცი, იდეალური დემოკრატია და იყო ჯერ კიდევ ახალგაზრდა დემოკრატია, მაინც იყო ბევრად უფრო დემოკრატიული, ვიდრე მისი მეზობლები. გნებავთ სომხეთი, გნებავთ აზერბაიჯანი, რა ვიცი, რუსეთზე ხო ლაპარაკი
ლაპარაკი არ არის. ხო, ანუ ერთი მთავარი უპირატესობა რაც საქართველოს ჰქონდა და რაღაც გამოიწვია მისი ლიდერობა იყო დემოკრატიისკენ სწრაფვა და ამ მხრივ წინ წასვლა მეზობლებთან შედარებით და მეორე საკითხი იყო დასავლეთთან და ზოგადად ევროპასთან მენტალური და ინსტიტუციონალური სიახლოვე. ამ ლიდერობით გეოპოლიტიკური პლატფორმის გარდა საქართველოს მოქალაქეებმა მიიღეს კონკრეტული სარგებელი, რომელსაც ივანიშვილი ყოველდღიურად გვინადგურებს. სახელმწიფოში გაჩნდა პოლიცია, რომელსაც ენდობოდი და გიცავდა, დღეს კი გვცემს და გვაფურთხებს. გაჩნდა ჯარი, სადაც მსახურის საამაყოა, რომელსაც მოუგვარდა სოციალური პრობლემები, რომელიც ნატოს სტანდარტით აღიჭურვა, გაჩნდა შეიარაღება. დღეს კი წყობით გაზრდილი კადრები ჯარიდან იმის გამო მიდიან, რომ წვრთნები აღარ ტარდება. გაჩნდა საჯარო მოსამსახურე, რომელიც გვიწევდა კვალიფიციურ მომსახურებას, იცავდა სახელმწიფოს ინტერესს, იცავდა კონსტიტუციას. ივანიშვილის რეჟიმმა კი მიიღო კანონები, რომელთაც კეთილსინდისიერი მოხელეების სამსახურიდან დაითხოვა და პარტიული აქტივით გაავსო მომსახურების სფერო, რაც უკვე აისახა ჩვენთვის გაწეული მომსახურების ხარისხზე. გაჩნდა დასავლური განათლების მიღების შესაძლებლობები, დღეს ივანიშვილის რეჟიმი ამ შანსებს კლავს და რაც მთავარია, უვიზო მიმოსვლა ევროკავშირში. ეს პასპორტი სოფლიოში სიძლიერით 33 ადგილზეა და სამეზობლოში ყველას ჯობნის, მათ შორის ნატოს წევრ თურქეთსაც და ოკუპანტ რუსეთსაც. და იცით რატომ? მხოლოდ იმიტომ, რომ მხოლოდ აი ამ სამგზავრო დოკუმენტით ყოველგვარი ვიზების გარეშე გვიშვებენ შენგენის ზონაში. მასწავლებლებო, ეს სტენდაპი გასული წლის აპრილში რუსული კანონის მიღებამდეა ჩაწერილი. მას შემდეგ რუსული კანონიც მიიღეს, არჩევნებიც გააყალბეს და საპასპორტო შეზღუდვებიც დაწესდა. ევროკავშირმა საქართველოს მოქალაქეებს არა, მაგრამ რეჟიმს, ვინც დიპლომატიური პასპორტებით სარგებლობს, სავიზო რეჟიმი აღუდგინა. თუკი ახალი არჩევნები არ დაინიშნა და ივანიშვილმა ავტოკრატულ სპირალში სვლა გააგრძელა, ეს შეზღუდვა სავარაუდოდ საქართველოს ყველა მოქალაქეზე განივრცობა. თუ ეს თქვა ტენდენცია ვერ შემოვატრიალეთ, საქართველოსგან მივიღებთ ავტორიტარულ სახელმწიფოს. და შესაბამისად ეს ლიდერობა, რომელიც უკვე გახსნილ ეკონომიკაზე, დემოკრატიის ხარისხზე და ინსტიტუციონალურ თანხმედრაზე იყო ევროპასთან, ეს ყველაფერი ჰაერში აორთქლდება, დაიკარგება. ხო, სახლის აშენებას სჭირდება, რა ვიცი, წელი, დაანგრევას სჭირდება დღე. ასე არის ზუსტად სახელმწიფოც, ანუ სახელმწიფოს შენებას სჭირდება 10 წლეულები და დაანგრევას სჭირდება წლები. და აი ძალიან სახიფათო ვითარებაში ვართ ახლა ჩვენ, იმიტომ რომ 10 წლეულებით ნაშენებ სახელმწიფოს ვანგრევთ რავი თვეებში და მაქსიმუმი წლები დაჭირდეს ამბობს. ამგვარად ბიძინა ივანიშვილი პერსპექტივაზე საერთაშორისო სამართალზე და რეპუტაციაზე მდგარ პოლიტიკას ანაცვლებს ავტოკრატული მმართველობის პოლიტიკით. ცვლის საგარეო ვექტორს და საქართველოსგან ერთგვარი რუსულ-ირანულ-ჩინური ჰიბრიდის გამოყვანას ცდილობს, სადაც თუნდაც დასავლეთს შესთავაზებს რესურსს და ამით ეცდება ბალანსის შენარჩუნებას. თუმცა დერეფნის გარდა სხვა ბუნებრივი რესურსი საქართველოს არ გააჩნია. იგივე ლოგიკით, ანუ აზერბაიჯანი ხო ბევრად უფრო საინტერესო შეიძლება იყოს, ვიდრე საქართველოს თავისი ნავთობის თუ გაზის თუ სხვა რესურსებით, ხო? ახლა იმას კი არ ვამბობ, რომ იმ შემთხვევაში თუ საქართველოს დიქტატურად იქცევა, სრულიად უინტერესო გახდება ან ევროკავშირისთვის, ან ამერიკისთვის, არა. რაღაცა ინტერესი შენარჩუნდება ბუნებრივია, ის რაღაც სატრანზიტო მნიშვნელობა, რომელიც საქართველოს ჰქონდა დარჩება, ოღონდ მხოლოდ ეს იქნება. ამ ფონზე რუსეთი აცოცხლებს 3+3 ფორმატს. ლავროვი ჯუჯად გვპატიჟებს რუსეთის უკანა ეზოში ოფიციალურად გადასაბარგებლად. და როცა კრემლი ივანიშვილის მარშალურ როლს უგდებს, უნდა ვიცოდეთ, რომ ამ მარშალურ როლის გამოყენება მისთვის სავალდებულოა. როდესაც ტრადიციულ სტრატეგიულ პარტნიორებს ვკარგავთ, არაა გამორიცხული 3+3 ახალ უსაფრთხოების და ეკონომიკურ გარანტიად შემოგვასაღონ. ფორმატი, რომლის ვიზუალიზაციის შემთხვევაში ცხადი ხდება, როგორი მარყუჟია ის სამხრეთ კავკასიის თავისუფლებისთვის. რეგიონის 3 დიდი სახელმწიფო: ირანი, თურქეთი, რუსეთი და 3 მცირე: საქართველო, სომხეთი, აზერბაიჯანი.
ვერანაირი გარანტია ვერ იქნება ვერც უსაფრთხოების და ვერც ეკონომიკური, სწორედ იქიდან გამომდინარე, რომ სწორედ აი ამ 3+3 ფორმატში არის ის სახელმწიფო, რომელიც ყველაზე მეტ საფრთხეს უქმნის საქართველოს და ამ ფორმატში რუსეთის შემაკავებელი ფაქტობრივად არ არსებობს, ეს ერთი და მეორე საქართველოს ეკონომიკური ინტერესები ძირითადად დგას ღია ეკონომიკაზე და ასე ვთქვათ დასავლეთზე. შესაბამისად, ამ 3+3 ფორმატში მოხვედრა თავისთავად ნიშნავს საქართველოს ევროპული და ევროატლანტიკური პერსპექტივის დასრულებას და ის პლუსები ეკონომიკური თვალსაზრისით რაც გვაქვს, ხო, ან თავისუფალი ვაჭრობა, თავისუფალი გადაადგილება, რომელიც მე შოობს რაღაც თვალსაზრისით ინვესტიციებს, ხო? ესეც დამთავრდება ამ ყველაფერთან ერთად. ანუ საქართველოს აღარ იქნება დასავლური ეკონომიკის ნაწილი დიდი დოზით და საქართველოს იქნება აბსოლუტურად ჩამოშორებული ევროპულ და ევროატლანტიკურ ინტეგრაციას, რაც ნიშნავს, რომ ანუ ამ შემთხვევაში თუ საქართველოს ხელისუფლება არის იზოლირებული 3+3-ის ფორმატში ჩვენ გვექნება სახელმწიფო, რომელიც იქნება ავტორიტარული და რომელიც იქნება საერთაშორისო ბაზრისგან და მოთამაშეებისგან იზოლირებული. იზოლაციისთვის რომ გვამზადებენ ეს პროპაგანდას სულ უფრო ეთყობა. უფრო ხშირად ისმის ნეიტრალიტეტის იდეის ვითომ სიკეთეებზე საუბარი და ისეთი პერიოდი ჩანს 20 იანვრის მერე ტრამპი მოვა და გვეშველება მითის რომ დაინგრევა სწორედ ნეიტრალიტეტის იდეაზე აწყობენ პროპაგანდას. თეორიების გარეშე. მე მინდა რომ ჩვენი საქართველო იყოს ნეიტრალური, გზაგასაყარი, აი მოილაპარაკონ ახლო გვერდზე მდებარე ქვეყნებმა, თურქეთმა პირველ რიგში, რუსეთმა პირველ რიგში, ამერიკამ პირველ რიგში, აზერბაიჯანმა, აზერბაიჯანი თურქეთი ერთგვარში არის, რომ ჩვენი აქ მოდი არ ვიომოთ, აქ მოდი გავატაროთ გზა, გავიყვანოთ მილი, შევხვდეთ, ვიქეიბოთ, ურივჭამოთ, რაღაცა ესეთი ქვეყანა რო იყოს. ეს მინდა მე, ეს არის იდეა, ქართული იდეა არის ეს. იმდენი რომ ჩაგვიდები ავი. რაზეც არ დავზივა. მე ეჭვი მაქვს რომ დედა მოგვეთქნება მაგისტრის. საბოლოოდ ეს ყველაზე უპრინციპო პროპაგანდისტი საკუთარ იდეად რომ ასაღებს სინამდვილეში კრემლის მოგონილია. საქართველოს ფუნქცია ჩაფშვა კავშირში ზუსტად ეს იყო. საქართველოს ეთნოგრაფიული ეგზოტიკური რესტორანი, სადაც ჩახვალ, გიცეკვებენ, გიმღერებენ, გემრიელად გაჭმევენ, მოკლედ, კარგად მოილხენ. აი ესაა ბიძინა ივანიშვილის ქართული ოცნება ქართულ სახელმწიფოზე. აი ნეიტრალიტეტს რაც შეეხება ნეიტრალური, ანუ ცარიელი სივრცეები აღარ რჩება მსოფლიო პოლიტიკაში. და აქედან გამომდინარეც ყველაფერს აქვს არსებობის უფლება ალბათ ნეიტრალიტეტის გარდა. ანუ ნეიტრალიტეტს ჯობია რომ პირდაპირ რუსეთის გუბერნია გავხდეთ და გასაგები იქნება ყველაფერი, ხო? ან ღია გვაქვს ევროპის და ევროატლანტიკური კარი და უნდა ვიბრძოლოთ იმაში, რომ აი ამ კარში შევაბიჯოთ. არაფერი შუალედური აქ აღარ არსებობს და აი ნეიტრალური ტეტი არის სწორედ ეს რაღაცა ეფემერული შუალედურობა, რომელსაც ვეღარ იტევს დღევანდელი მსოფლიო პოლიტიკა. ნეიტრალიტეტის იდეა ქართულ პოლიტიკაში პირველად არ გაჟღერებულა. გარკვეული პერიოდულობით ის სულ ბრუნდება. საქართველოსთვის ნეიტრალიტეტი რუსეთის გუბერნიის სტატუსის ტოლფასია. თუ ვინმე შვეიცარიის მაგალითს მოგიყვანთ, იცოდეთ რომ გატყუებენ. ჩვენს რეგიონში ეს პოლიტიკა არ მუშაობს. ნეიტრალურია მოლდოვა და რა რუსეთმა გაგაუზიასა და დნესტრისპირეთში ჯარები არ შეიყვანა. ერთი პერიოდი ნეიტრალიტეტი ჰქონდა გამოცხადებული უკრაინას და რა რუსეთმა ის დაინდო. დღემდე ნეიტრალურია თურქმენეთი და რა ის რუსეთის გავლენის სფერო არაა, ბუნებრივი აირის უდიდესი საბადოების მიუხედავად. ასე რომ ნეიტრალიტეტის იდეა თვალის ახვევაა რუსეთის ეთნოგრაფიული რესტორნობის გასაправებლად.